კარტოფილი, ტაფილო, ბადრიჯანი, სულ რაღაც ოთხი ცალი, რაც ერთი კერძის მოსამზადებლად შეიძლება იყოს ადამიანს. ვანილი, ლობიო, ჩვენი ყბადაღებული ალუჩა, მარწყვი, მაკარონი, ზეთი, მაწონი, ესა ძე, კარაქი, ბავშვების დილით ჩავუძმე, ხორცი, დაახლოებით კილო და 300 გრამი. დაახლოებით ორი კვირის წინ ვიყიდე და მივეცი სადღაც 26 ლარი და დღეს უკვე 29 ლარად ვიყიდე. მარწყვი, დაახლოებით კილო ნახევარი, ალუჩა სადღაც ერთ კილომდე, ბავშვების დაახლოებით ერთი დღის სამყოფი სამი ბავშვისთვის. იგივე შემიძლია ვთქვა კარტოფილზეც. ეს კარტოფილი არის ერთი შეწვავი. ხელსახოცი ტუალეტის გაღალთი. ტბილეული ბავშვებისთვის და ყავა ჩემთვის. აი ესე გამოიყურება ჩემი 260 ლარი. ეს ყველაფერი სამბავშვიანი ოჯახისთვის მაქსიმუმ არის 4-5 დღის საკვები.